מחוץ יצחיני. חולד אורי סולי, דם שכנרי צלבית, חורצי. מוכויה. חולד אורי סולי, דם שכנרי צלבית, חורצי. תלבי סעודית מוצולי שרוויס מוכלבי גם סודרי, לוצית. צחדן דה אוסמנם נרטורטיס דומיץ תתקוס טלפון זה זרי, מגרם ערבי נערי לבס חורמלס. מגרם גבי דסית פפירוולי. חמאו קנק אלפס, תאו צ'חפיליה. דגאי סן עשור את ישראלי סעדת גוירבינית דם צ'חנרי דה גרדה סוליליה. תלב זה עד גס טרמלי. מגרם ורבד אבס ג'רץ. ערבי צמדה בקווירי, ערבי צמדה בקרץ קווירי, רומלית דצלה חוטבבית. קרע רומלשית מרתו ארפופילה אחלקי. תתקוס משידבה נוטבית נוטבית. אורזרו מרסטרוס גאופילן, כסי איתכבה, וילי לבי גאסאוס. מאסאוס מיוגום מחוץ מהקוואלרמה, כסי איתכבה צוולבורת גדבובס, ופרוזליאן. כסי גאוגרו בפסוק מסנת רלמה, גאסאוס איס בוכרי, עוצנה בעוצנה בבזה, גם פידו עוצרום בוטחרי, אסקלי שמיפוטט אסמין דאחת לבזה, תו גאסאוס גצינה. מרתו אכלת לבזה, תליצחורי בחומר, בפרינה אסמית חרידם זרשן, תו הלבזה דדאוינתה, חרוב לביסקידת. წარმოვიდგინე უშენო ცხოვრება და რომ დავფიქრდი მე მინდა კიდევ ხედავდე კიდეს სანამ მე ცხოვრება ახლა კი ცრემლი ვერა შეიკავა მისი კავალერის სისტახმას არ იღებს არც კი უბნება მომეხელი წავა წამში მოგრუნდება აგვერდება ბინებს ბოლოს მოიხრება ხურშია თვის შუმად ვერ ხვდება რა ხდება მაგრამ გაიღიმებს შუმად გავაერთი წელი ისევ ბახშია ისევ ფიქრთა ველი ისევ გრძნობაშია მხოლოდ ერთი სული დაჭმული ძვლებით, ხორცით, ტკივილით, თვალები მოცული, შარვალს მუხლები აღარ აქვს, ლოცვით, ისევ იხსენებს ამბებს, მეხსიერებაც ნელ-ნელა ქრება, მაგრამ დროც ვერ შლის, აზრებს მასთან ერთად რომ ხვდება, ვერ შლის იმ სიტყვებს, კავალერმა რომ უთხრა იმ ბაღში იმზადებს, ტყუებს, მაგრამ ვერ ბედავს ამ დროს, ყველაფერს საფში ბოლო კაპიკებს ახარჯავს სიგარეტს, მაგრამ არ ეწევა ხათრი შემორჩა და ბოლო წამებს მისთვის მხოლოდ ის თუ გაწყვეტს, რომ ის გრძნობას ბოლო არასდროს არ უჩანდა, მე თვითონ ვიცი, რომ მალე მიწევს წასვლა. მიყვარდა, მიყვარდი, სულ მეყვარები. არასდროს არ იქნება ჩვენში განცდის გავლა, არასდროს არ გაივლის ამბობენ ეს თვალები, მაგრამ მალე უწევთ დამალვა მიწის ქვეშ. შენ ნერვიულობ გიცნობ როგორ იცხარ, ვიცი ვერ იქნები შენ უარ ეს დღეში, ვიცი ყველაფერი ვისი მომგონი ცხარ, სიგარეტს არ შეეფო, მსთავს ნუ მოიგლავ. ვიცი გეყარები ბოლომდე შენ მეყო და მოგონებებით ჯობია დაგბეკლავ აი ამ სიტყვებზე ყოველდღე ნერვიულო და კარგუ მძივებზე მძივებზე მე არ ხუმრო მისი ხელსაბამი ხელს რომ მშვენებდა გრძნობის დასაბამი მზერა გულს არ უნებდა პირიქით სილამაზით ავსებდა ყოველ წამში ასეათ შემი აზრით ასეათ გრძნობა აზრში ახლა გუხართა მარტო მიწევს ფიქრი ის ვეღარ არის ქმართან მე კი ვეღარსად მივფრი რადგან აღარჩომს ხტები მას ჩავაყოლე ჭირდება გრძნობის სიძვირეს მხვდები გრძნობა ნელ-ნელა ძვირდება გრძნობახლაც მის ხელებს ხედავ გამოხედვას მაგვიწარათ რომ აღარ მიჯერებს ვიწებ სიზმრებში მის გამოკეტვას ისევ გონია ერთად ვიძინებთ და ყოველ დილით ცრემლში ვარ რადგან მხოლოდ მედაცა ერთად ვხიგინებთ მისი სიფიზმის დრო რომ არ დადგა